რადიო დარდიმანდის ექსკლუზივი. ცის კამარაზე სტივი გამოშრდა ქვეყნის დიდების დაგაბრაზინების დედა ღვთის მშობლის მადლი გაფარველოს მერთის რწმენა და მერთის სიმედი. ცის კამარაზე სტივი გამოშრდა ქვეყნის დიდების დაგაბრაზინების დედა ღვთის მშობლის მადლი გაფარველოს მერთის რწმენა და მერთის ავის უფალება ბრწოლის ხვედარია ერთი რწმენა და ერთი მედი ჩვენი მიზანი სწორედ ერთია მიგავსიდა ბრწოლა და მადის ავის უფალება ბრწოლის ხვედარია ერთი რწმენა და ერთი მედი ჩვენი მიზანი სწორედ რადიო დარდიმანდის ექსკლუზივი.